ამერიკაში ჩასვლა ჩემი ძალიან გართულდა, იმიტომ რომ აქედან არ მაძლებდნენ ვიზას. დამეხმარა სენატორი, ამერიკის სენატორი, ჩავედი ამერიკაში, გამომიკვლიეს, გავიარე ყველანაირი კვლევა, დადებითი პასუხის შემდეგ ამეკეთა ოპერაცია. მე ჩემ შვილს ნინოს არიას გადაუნერგე ჩემი თირკმელი. ამას შესახებ წერდა ამერიკული პრესა. ამერიკული პრესა, ტელევიზია, საერთოდ ყველა გაზეთი, ყველა დაინტერესებული იყო და ყველამ გააშუქა ჩვენი ესე იგი დონორობის და ტრანსპლანტირების ამბავი. ზეიმი იყო, ფაქტიურად ზეიმი იყო ჩვენი ოპერაციის დამთავრების შემდეგ. ეს ძალიან საზეიმო ვითარებაში მოხდა ეს ყველაფერი, რა ვიცი. უთფილეს ხალხთან მქონდა ურთიერთობა, უთფილესი ექიმები, ჩემი ქირურგი იყო წარმოშობით, ესე იგი ძველი ფესვები ჰქონდა საქართველოდან და ამიტომ უბედნიერესი ადამიანი ვარო, ასე მითხრა, რომ ჩემი სანამ საპენსიო ასაკამდე მე ქართველს გადაუნებია თეკმელი და გავაკეთე ეს ოპერაცია მე თვითონ და ამით იყო ბედნიერი. მე ბედნიერი ვარ, რომ დავრუნდი საქართველოში, ჩემ სამშობლო ზუგდიდში, ვარ ჩემს საავადმყოფოში, ინფექციურში, რომელიც ძალიან გვერდში დამიდგა. დიდი მადლობა ჩემს დირექტორს ბატონ ნოდარს და ქალბატონ ლიკა ჯანაშვილს. ჩვენი ოჯახის წევს ფაქტიურად, ჩვენი გუნდის წევს, ჩვენ საყვარელ ადამიანს შეუსრულდა თავისი ოცნება, რომ გადაარჩინა თავისი შვილი. ერთი სიტყვა მინდა ვთქვა, რომ ჯანმრთელობის დაცვა საზღვრები არ აქვს. დღეს მედიცინის შესაძლებლობები ძალიან დიდია და ზუსტად ჩვენ ამ ხარდაჭერით იმასაც გამოხატავთ, რომ ძალიან გვინდა, რომ წინ წავიდეთ და ფეხი ავწყოთ დღევანდელი ჯანდაცვის განვითარების თემას. ამიტომ ჩვენთან, ჩვენ დაწესებულებებში თქვენ მიიღებთ, გპირდებით სამომავლოდ, რომ მიიღებთ იმას, რაც სოფლიოში კეთდება და ხელმისაწვდომია. ყოველ შემთხვევაში, რასაც უნდა შევძლოთ, დავაკვალიანებთ მაინც პაციენტს. ძალიან გვიხარია ჩვენი ნანას ბედნიერად დაბრუნება და რა თავარია ნინოს გადარჩენა. მინდა იქით ყოფნა მეთქი მიყვარჩ ჩემი კოლექტივი. ისე რამდენი ხანია? ანუ ესე 20 თვეში ჩვენ სერიოზულ რაღაცებს მივახციეთ. ექი ისყა პაციენტები რომაც და მამოდი. ნუ ვიღაცა მაინც ამოვიდეს და მე რეკიდი. მიულოცა ხაბა ქალბატონ ანას დაბრუნება. ჩვენს კუთხეში თავის დაბრუნება ქალაქში დამატებული უსურვოთ ჩამთელმოუსურვოთ და უსურვოთ ლავრავი სიხარული. და ეს თქვენი მაგალითი ყოფილიყოს გადამდები. მაგალითი სიყვარულის პერსონალის უნდა ვთქვი, რომ ძალიან ნაკლებია. გმირობის, ხო?